Biraz გამოძიება გუნებრივია, საბოლოო ჯამში მიხედავთ იმისა, რომ ყველა მენტალურად დარწმუნებულები ვართ, რომ ტერორისტულ აქტთან გვაქვს საქმე, ფრანგი სამართო დამცავები დაზუსტებულად ამას მაინც არ ამბობენ, ედიდებიან, რადგანაც ვერ დასტურდება კავშირები ამ პიროვნების, რომელმაც ჩაიდინეს საშინელი აქტი მასსა და ტერორისტულ დაჯგუფებებს შორის. რაც შეეხება უკვე თავად მდგომარეობას, ჩვეულებრივი პარიზი აგრძელებს ცხოვრებას აბსოლუტურად ჩვეულებრივი რიტმით, ბუნებრივია მძიმეა დღეს ყველასთვის. რაც შეეხება ნიცას, ნიცა უფრო დამძიმებულია, ბუნებრივია, მსხვერპლი ძალიან დიდია, ძალიან დიდია რაოდენობა ბავშვების მსხვერპლთა შორის. კიდევ არ გვაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ საქართველოს მოქალაქეები ან დაშავებულთან დაღუპულთა შორის არიან.